გამარჯობა. დღევანდელი ვიდეოს თემა არის სროლის გაუმჯობესება, ჩვენი სროლის ფუნქციონალის, რაც გამოიხატება ტყვიების სასიცოცხლო ციკლის შემოღებით. ეს რას ნიშნავს? მოდით გავუშვათ ჩვენ თამაში. გავაკეთეთ სროლის იმპლემენტაცია და დავაკვირდეთ იერარქიას. ნამდვილ ტყვიასაც გავისრით, ყველა ტყვია რჩება სცენაზე, ხოლო თუ ამ ტყვიების პოზიციას შევხედოთ, ნახავთ, რომ ეს ტყვიები სადღაც უსასრულოდ მიდის, იმისათვის, რომ ეს თავიდან ავირიდოთ და მეხსიერებად შესაბამისად დავზოგოთ, საჭიროა ტყვიის სასიცოცხლო ციკლის შემოღება. მოდით შევქნათ ტყვიის სკრიპტი, რომელიც უზრუნველყოფს აი ამას თითოეული ტყვიის ობიექტისათვის. დავარქვით გულეთ, ჩვენი prefab ობიექტი ტყვია, ავიჩიოთ ეს კომპონენტ და პირდაპირ შეგვიძლია ეს კომპონენტს ჩვენი შექმნილი ბულეთი ავკრიფოთ ველში და ამოგვიგდებს სკრიპტი. ესე იგი ჩვენ ტყვიას მივაბით ბულეთი სკრიპტი. გავხსნათ ბულეთ სკრიპტი. მოდით ჯერ თეორიულად განვიხილოთ, რას ნიშნავს ტყვიის სასიცოცხლო ციკლი. ესე იგი, როდესაც ჩვენ ტყვიას ვისვრით, ჩვენ შეგვიძლია ეს ტყვია, როდესაც ლეველის გარეთ გავა, ლეველის გარეთ ის აღარ გვჭირდება, შესაბამისად ის უნდა გავაკროთ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვენი ლეველის საზღვრები არის ეს წითელი ნიშნულები, ანუ ლეველის თავის bounding box-ი აქ და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ ტყვია და ესე იგი ტყვიის მანძილი ტყვიასა და ობიექტ შორის მანძილი, ანუ საიდანაც გაისროლა იმ პოზიცია შორის მანძილი, თუ არის რაღაც რისხზე მეტი, ესე იგი ძალიან შორია და ტყვია გავანადგუროთ, გავაკროთ. მოდით ტყვიის ობიექტში, რომელიც წადოს სკრიპტი ბულეთი, შემოიღოთ ერთი ცვლადი, ეს იყოს ვექტორ 2 start position. Start position-ში გავაკეთოთ ინიციალიზაცია transform positions. ანუ როდესაც ვეაპონი დასპავნოს ასეთ ტყვიას, ამაში გამოიძახება bullet script-ის start ფუნქცია, რა თქმა უნდა, და start ფუნქციაში ჩვენ ვახსოვრებთ start პოზიციას. ახლა შევქნათ ერთი ფუნქცია check distance. Check distance-ში შევამოწმოთ უბრალოდ მანძილი start position-ს და თავის მიმდინარე position-ს შორის, თუ იგი რაღაც რიცხვზე მეტია, ტყვია გავაკროთ. ესე იგი distance-ის შემოწმება აქ ვექტორს, ეს არის სტატიკური ფუნქცია, ვექტორ 2 წერტილი distance, distance გადაიცემა 2 წერტილი, რომელიც დათვლის დისტანციას, ანუ მანძილს 2 წერტილს შორის. Transform position, ხოლო მეორე წერტილი იქნება start position. თუ ეს რიცხვი მეტია რაღაც რიცხვზე, ეს რიცხვი შემოვიღოთ თქვათ 20, თქვათ საჩინოებისთვის იყოს პატარა რიცხვი 5, bullet lifetime distance. თუ მეტია bullet lifetime distance-ზე, არსებობს ესეთი ფუნქცია destroy, რომელსაც გადაეცემა game object-ი. იმისათვის, რომ game object-ი გადავცეთ, ანუ ჩვენ საკუთარი თავი უნდა გადავცეთ, ანუ bullet-ის თავი, შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი game object-ი უბრალოდ აი ასე. Game object. ამ შემთხვევაში ნებისმიერ script-ში პატარა ასეთი game object არის საკუთარი თავი, ისევე როგორც transform. Check distance-ი უნდა გამოიძახოთ ობიექტის ნებისმიერ ფრეიმზე, იმიტომ რომ შეხო ზუსტად არ ვიცით როდის გაქრება ტყვია, უბრალოდ თავარია პირობა დააკმაყოფილოს. ეს პირობა კი ნებისმიერ დროს შეიძლება დააკმაყოფილოს, ამიტომ მას ამ პირობას ყოველთვის უნდა მივაკითხოთ. მოდით ჩართოთ და გავტესტოთ ჩვენი კოდი. როგორც ხედავთ, ტყვია შორს არ მიდის, იგი აქ ექრება, ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობა ტყვიის. მოდით ეს cost float რიცხვი, რომელიც არის 5, იყოს პირობითად 20.
თუ დააკვირდებით გვერდით ინსპექტორში, რამდენი ტყვიაც არ უნდა ვისროლოთ, შემდეგ ყოველთვის გაქრება, იმიტომ რომ ეს ტყვიები თავიანთ სასიცოცხლო ციკლს ამოცურავენ, გაცდებიან რაღაც რიცხვს მანძილით და ისინი ნადგურდებიან. ეს არის კარგი მაგალითი, თუ როგორ უნდა დავზოგოთ, ერთ-ერთი კარგი მაგალითი, თუ როგორ უნდა დავზოგოთ მეხსიერება. ჩვენ მოვრჩით მეორე თავი, შემდეგი თავიდან ვისწავლით ანიმაციებს. კარგად ბრძანდებით.